მოგესალმებით, შემომეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ოშო ცენტაროს გაშლა, უახლოესი 10 დღის პროგნოზი. Რა მოხდება ამ 10 დღის განმავლობაში თქვენს პირად ცხოვრებაში? Ფინანსური თვალსაზრისით როგორი იქნება ეს 10 დღე? Როგორი ენერგიები გეხმარებიან? Თქვენ როგორი ენერგიები გიშლია ხელს, ასე ვთქვათ, დაბრკოლებების სახით და თქვენი ადგილი, აი ამ 10 დღის განმავლობაში თქვენი პოზიცია, როგორ პოზიციაში დგახართ ენერგეტიკული თვალსაზრისით და რა უნდა შეცვალოთ იმისათვის, რომ მიაღწიოთ თქვენს მიზანს, ასე ვთქვათ, და ისე წაიყვანოთ რაღაცა სიტუაციები, როგორც თქვენ გნებავთ. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე. Შეიძლება ისეთი ინფორმაცია წამოვიდეს, რომელიც პირდაპირ რეზონირდება თქვენთან მიმართებაში და გამოგადგებათ ეს ინფორმაცია. Ვინც შეიარაღებულია, ის ვინც უბრალოდ ვინც გაფრთხილებულია, ის შეიარაღებულია და რა იცით, იქნებ როგორ გამოგადგეთ ეს ინფორმაცია. Ესე იგი, უახლოესი 10 დღე თქვენ ცხოვრებაში გაიშლება ერთ ვარიანტად და ეს ვარიანტი აქტუალური იქნება ყოველთვის, როგორც ახლა, ისე ერთი თვის მერე, ისე ერთი წლის მერე და ყოველთვის, როცა კი მნახველი ნახავს მას. ნახოთ აბა როგორ ხედავს აი ამ უახლოეს 10 დღეს თქვენ ცხოვრებაში, როგორ ხედავს ტაროს კარტი. Არ არის აუცილებელი, რომ ყველაზე რეზონირდეს. Ამიტომ გირჩევთ, რომ ვიდეოს ბოლომდე დარჩეთ. Შეიძლება რაღაც ისეთი ინფორმაცია წამოვიდეს, რომ ის ძალიან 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 დაგეხმაროთ აი ამ 10 დღეში რაღაც მიმართულებით. Როგორ ხედავს ტარო ამ 10 დღეს, უახლოეს 10 დღეს თქვენ ცხოვრებაში? Მოდით ასე ვთქვათ, სიძნელეები, მოდი აბა ვნახოთ სიძნელეები, პრობლემები, ამ 10 დღის პრობლემები ვნახოთ. თუნდაც აი თქვენს კარიერაში ვნახოთ ამ 10 დღის პრობლემები, დაბრკოლებები, სიძნელეები, რა პრობლემების წინაშე დგახართ, შემოკარგო. ფინანსებთან დაკავშირებით თქვენი ბრძვით მარტო, რაც ცოტა არ იყოს, უკვე გიჭირთ. აი თავზევით ძალა აღარ არის უკვე, ყველაფერს აკეთებთ. Ღებულობთ მაქსიმუმს, უბრალოდ მაქსიმუმს აკეთებთ იმისათვის, რომ მიიღოთ აი რაღაც მიიღოთ, რაც არის მინიმუმი თქვენთვის. თქვენ გჭირდებათ მეტი. ფრთხილად იყავით, ჩემო კარგო. თქვენს გვერდით არის ადამიანი, რომელიც თავს გაჩვენებთ, თვითონ ერთგულია, ძალიან ღიმილიანია, ძალიან პოზიტიურია. ესე ერთი და შეხედვით, ერთი დანახვით ურთიერთობაში, მაგრამ მის მიღმა ცოტა რაღაც ისეთი მზაკვრობა ჩანს. მე ამას გეუბნებით კარიერასთან დაკავშირებით, ფინანსებთან დაკავშირებით და ფრთხილად იყავით აი ამ ადამიანთან. თქვენ ხართ ძალიან შეუპოვარი ადამიანი, მეამბოხე ადამიანი, მიზანდასახული ადამიანი და აი რასაც დაისახავთ ხო, აი ცდილობთ, რომ ეს შეასრულოთ, ეს გააკეთოთ, რომ მიიღოთ აი ამ ჩანაფიქრიდან მაქსიმუმი, თქვენი ჩანაფიქრი. ეს ძალიან კარგია, ძალიან კარგი თვისება, მიზანდასახულობა და ამავე დროს ეს არის რწმენაც და რწმენა არის ის მთავარი მამოძრავებელი ენერგია, რაც ადამიანისთვის აუცილებელია. რწმენა, ამბიცია, თქვენ წარმოიდგინეთ შურიც,
შურიც მამოძრავებელი ენერგიაა იმისათვის, რომ ჩვენ მოძრაობაში მოვიდეთ და აი სხვას რო ვხედავთ, რომ ისეა, ხო? ჩვენც გვინდა, რომ ისე ვიყოთ. Da, დროს მოძრაობაში მოვდივართ, ვაკეთებთ ყველაფერს, ფაცი ფუწობთ რაღაცა და ამაშობაში გამოდის უკვე რაღაცა საქმე. Am găsit. Amitom, șuri, sudi, sula țararis. Ubrod, șuri, radrosaris, sudicit, ai roța, șavi șuri, șurs, adamia, boroti șuri, troc, șurt, adamianis, ai saris, sudi, tor, etili șuri, pirikit, centuis, sasargebulua, etil șurs, centuis, muacus, argi. Ciorum, vhedat, armatebul adamians, ho, შეიძლება შეგშურდეს, მაგრამ ბოროტად კი არა. Უბრალოდ მომინდეს, რომ მეც ისეთი ვიყო, ისეთი წარმატებული. Აი ეს უკვე ჩვენთვის სასარგებლო შურია. Ხომ გესმით? Ეს უკვე სასარგებლოა. Და ეს პირიქით მამოძრავებელი ენერგია ყოველი ადამიანისათვის, კეთილი შური. Ხო. Ხო, როგორც გითხარით, კარიერაში, ფინანსებში, თქვენ საქმიანობაში მზაკვარ ადამიანთან გაქვთ ურთიერთობა და ეხლა ვეკითხეთ, ეს მზაკვარი ადამიანი არის უფრო მამაკაცი. Ეს მზაკვარი ადამიანი არის მამაკაცი. Ხო, კიდევ, აი რა შეიძლება ეხლა აქ მოვიმოქმედოთ. Როგორ უნდა მოიქცეთ? Აბა რას გირჩევთ ტარო? Раз гирчевт таро, როგორ უნდა მომიმოქმედოთ ამ შემთხვევაში? Უკაცრავად ჩემს დროს გამისრიალდა. Როგორ უნდა მოიქცეთ ამ სიტუაციაში? Раз гирчевт таро. Აბა ვნახოთ, раз гирчевт таро. Раз гирчевт. Თქვენი სიხართ დაინტერესებული თქვენი საქმით, რომ ვერც კი გრძნობთ ეს ადამიანი როგორ არის თქვენს მიმართ განწყობილი, ხომ გესმით? Ვერც კი ამჩნევთ. Ვერც კი ამჩნევთ. Და ამასობაში შეიძლება იმან ისე კარგად იხეიროს თქვენი ნაშრომით. Ისე კარგად, რომ რა ვიცი. Და ამიტომ გირჩევთ ტარო, რომ იყოთ ძალიან ხიზლად. Და ძალიან ჭკვიანად. Შეიძლება თქვენ მიუტევოთ კიდევაც ამ ადამიანს და რო თქვენ თვალები დახუჭოთ, მაგრამ იყავით ამის პარალელურად ძალიან ფრთხილად. Იმიტომ რომ შეიძლება ძალიან ისეთ დროს ძალიან უკვე გამოაშკარავოს ამ პიროვნებამ, ხო? ხომ გესმით? Თუ აქამდე იყო ფარული, აი ეს მზაკვრობა, შეიძლება ჩვენ ერთხელ მან გამოაშკარავოს და აი მერე უკვე პრობლემები არ შეგექმნათ. Ეს რაც შეეხება ფინანსურ ინფორმაციას. Საუბარი მაქვს უახლოესი 10 დღის პროგნოზზე. Ეხლა ვნახოთ აბა პირადი საკითხები. Როგორი იქნება პირადი საკითხები თქვენ ცხოვრებაში, პირადი ცხოვრების ამბები უახლოესი 10 დღის მანძილზე. რა ინფორმაციას მოგაწოდებთ ტარო? Taro ishleba ert variantat da videos bolomde tu darchebit sheileba rame iseti informatsia daijirot rats tken ai zalyan gamokadget da iqos chkuis sasavlebeli tkentvis ekhla pirati tshorobis sagitkhebi rogor khedavs taros karti tkens pirat tshorobas იცით რა არის ეს ზოგადად, ესე იგი ეს არა მარტო 10 დღეზე იქნება ეს პროგნოზი. Შეიძლება ისეთი რაღაცა ვთქვა, რომ ეს ზოგადად თქვენს ურთიერთობას შეეხება, გესმით? Და იქნებით ფრთხილად. მოდით აბა ვნახოთ, ესე იგი ძირითადად 10 დღე რისი მაჩვენებელია თქვენს ცხოვრებაში. თქვენი ძირითადი ურთიერთობა გამოჩნდება აი ამ 10 დღეშიც. ხომ გესმით, რასაც ვამბობ? Ეს ურთიერთობები გამოჩნდება ამ 10 დღეშიც. ეს არის პირადი საკითხები, ესე იგი მეორე თემა.
თქვენი პირადი მდგომარეობა, პირადი საკითხები ამ ურთიერთობაში, რაც დღეს გაქვთ, არის ძალიან დამდგომელი, ძალიან არიცით როგორ მოიქცეთ, ძალიან დეპრესიულ მდგომარეობაში ხართ, ფიქრობთ, რა ქნათ როგორ მოიქცეთ. Მაგრამ თქვენ იცით პარალელურად, ამის პარალელურად გაქვთ ცოდნა. Როგორც მოიქცეთ თქვენ ძალიან კარგად იცით თქვენს ქვეცნობიერ თუ შეეკითხებით. Საკმაოდ მეამბოხე ადამიანი ხართ, აქაც ამოვიდა თქვენი ხასიათი, თქვენი მეამბოხე ხასიათი. Და თქვენ შეგიძლიათ ძალიან ძალიან თავისუფლად, უბრალოდ უნდა მოინდომოთ. უნდა მოინდომოთ, რომ აი ეს, აი ამ ბორკილებიდან, რაც არის ეს გრძნობა, ეს ბორკილები, რომ თქვენ გაწყვიტოთ და იგრძნოთ სულის თავისუფლება. Unde găciunut aies arcani, aies arsi miambohi adamiani, romilic veritans veranair usamartulubas, da, ceacuras. Așa el băit cu asta, aies cărțunul bat cu intuiții, o borgili. Tu când am usat izgezlivat, titi energia sam arodan, romes, ăla peridat ziliot, zalien și dobianat, da, gamoh videt, aiam titi cărțunul bitan, zalien tavi suplat, da, gazliere buli, birichi tu pro, upro gazliere buli. Modita ba, ra energieps plopt tkveni imisatvis, rom daakhtiot tavi ai am situatsias. Tkveni energetika ma intereseps, aba oshodzen taro, rogor gvachveneps am tkvens energetikas, matchvenos aba nakhot. Visat ar gamogiceriat taros arxi, gamoiceriat, rom ar gamogchet ai eseti sajaro gashlebi, aseti rchevebi. Taroscan, romelic, șelba, zalian, nișnulvani, os, ragața, moment și, da, ruțat, kvenu, gapt, hilebuli, knebedes, kven, nișna, simasunt, kven, hartu, kven, še, iara, rebuliți, nasarug, gecodine, patrogorna, moikce, tam, tu, im, situația. Ezei, mehla, mai intereseps, kveni, energetica, rogoș, egeziliat, ai am, krznopeps, da, hciut, tavi. Merogoț, hedav, akaris, arasa, surveli. Situația, თქვენს spirat, ცხოვრებაში და თქვენ თვის არის პირველ რიგში ხო საჭირო რომ თავი დააღწიოთ ამ გრძნობებს. Კი ბატონო, ძალიან გიჭირთ, არეულია თავში ყველაფერი, არიცით როგორ მოიქცეთ. Სისუსტეს გრძნობ თქვენგან, სისუსტე ჩანს, ფსიქოლოგიური სისუსტე ამ ეტაპზე, იმიტომ რომ თქვენი გრძნობები არის დასუსტებული, შეიძლება ითქვას დემონურად ხართ შეპყრობილი აი ამ ადამიანის. Mimart, mi-a masă picrebit, demonurat, s-a și înlat genatrebat, rați aris AIS, argani, da, twins gireft, tumța, acve mindă, ghitrat, saimedo, informația, rumt pe namas, zalian male, da, usalt certeus, zalian male, da, twins hovreba și îți treba ahali etapi, modit vnahot, როგორც წეღამ თქვი ვიდეოს დასაწყისში სპონტანურად წამოვა და მოდის ეს შეკითხვები სპონტანურად რა გელოდებათ შემდეგ აი ამ გარდატეხის პერიოდის მერე როცა ამას დაასრულებთ აი ამ დემონურ ფიქრებზე დამოკიდებულებისგან როცა დააღწევთ თავს როცა გამოხვალთ ამ ფიქრებიდან ვნახოთ აბა როგორი მომავალი გელოდებათ თქვენ უახლოვესი მომავალი, იმიტომ რომ ძალიან შორ პერიოდებში არ გავშლი, ცდომილება რომ არ მოხდეს, ხომ გესმით რაღაც ინფორმაციის. უახლოვესი მომავალი იქნება ძალიან ბედნიერი და ძალიან კარგი, მინდა გაჩვენოთ, აი თქვენი დაახლოება სამყაროსთან, მიზნების მიღწევა, სამყაროს თანადგომა, შეიძლება ითქვას, აი ვარსკვლავთ ცვენა. Bedinieri, varsclavis, ai ceai picrept, agis rudebat. Da, tkveni didik magopileba. Magram, akve minda gagaptkhilot, rom es ikneba zalyan iseti utsvat talga movardnili bedinierebis da tsarmatebis, da ak ptkhilat iqavit, khiblma ar shegiqrot, khiblshi ar chavadet da ar gaamagdet, ar gatamamdet. Amiton tu shansi ragatsa mogetsemat finansuri, kho?
ძალიან ჭკვიანურად გამოიყენეთ. Cum გესმით? Აი ეს წარმატება ძალიან ჭკვიანურად გამოიყენეთ. Არ გაანიავოთ და პირიქით, აი ეს რასაც მოგიტანთ ბედი თუ რაც არის დამსახურებულად რო იყვნენ, აი ამ რო იყვნენ უარყოფითი ველის მერე თქვენ დამსახურებულად მიიღებთ აი ამ წარმატებას და ძალიან ჭკვიანურად განკარგეთ. Ძალიან ჭკვიანურად მიმართეთ აი ეს წარმატება. Ასეთი შანსი იშვიათად რომ შეიძლება მიეცეს ადამიანს. Cum გესმით? Ეს რაც შეეხება პირად საკითხებს. Ეხლა ვნახოთ თქვენი წარმატების ველი, თქვენი ჯანმრთელობის და თქვენი იღბლიანობის. Ну, პრინციპში წარმატება და იღბლიანობა ერთი და იგივეა. Როგორ ხედავს ტაროს კარტი თქვენს იღბლიანობას უახლოვეს დღეებში? Ვნახოთ აბა, როგორ ხედავს ტაროს კარტი თქვენს იღბლიანობას და ამოვარდა თქვენ წარმოიდგინეთ აი ეს არკანი ამოვარდა ისევ, რომელიც წეღან ამოვიდა და გაჩვენეთ კიდევაც, იღბლიანობაში ამოვიდა აი ეს არკანი, ჩემოკარგებოდა ძალიან მიყარია. Იცით, ეს წარმატება, ამ წარმატების ჩანასახი უკვე გამოჩნდება უახლოვეს 10 დღეში. Თქვენ ან ინტუიციურად იგრძნობთ ამას, ან დაიძრება რაღაც აი ეს ენერგო ინფორმაციული ველი ეს წარმატების რაღაც მინიშნებებით. Გესმით, თქვენი იმედი, თქვენ მიზანდასახულობა, თქვენი რაღაც უკვე გეგმებს დასახავთ, გესმით, რაღაცა აი იმედი ჩაგესახება. Თითქოს რაღაცა გამოჩნდება გზა, რაღაც აი როგორც გვირაბის ბოლოს რომ სინათლე გამოჩნდება, აი ისე. Რაღაცას დაინახავთ თქვენ, გესმით, და აი რაღაც მოეჭიდებით ამას, რასაც აი წარმატებით მოეჭიდებით, რო იყვნენ აი ამ საქმიანობას და ასე წარმატებით მიყვებით. Რა შეეხება თქვენს ჯანმრთელობას, აბა ვნახოთ როგორ გიწყობთ ხელს თქვენი ჯანმრთელობა, როგორ ხედავს ტაროს კარტი თქვენს ბიოველს, თქვენს ენერგო ინფორმაციულ ველს, თქვენს კარმულ მდგომარეობას, როგორ ხედავს, აბა ვნახოთ თქვენი კარმული მდგომარეობა. Карма ალბათ გეცოდინებათ რაც არის, ეს არის карма როგორც მემკვიდრული ჩვენი წინაპრებიდან რომ მოდის და карма არის შეძენილი რომელსაც ჩვენ ვიძენთ ცხოვრების მანძილზე. Карма ეს არის იგივე ცოდვები, ნეგატიური აზრები, ნეგატიური სფერო რომელიც აბინძურებს ჩვენს ბიოველს და უშლის ხელს წარმატების შემოსვლაში. Cum გესმით? Და აგრეთვე არა მარტო ფინანსური თვალსაზრისით უშლის ხელს წარმატების შემოსვლაში, არამედ პირად ცხოვრებაშიც რომ წარმატება გქონდეთ. Აბა ვნახოთ, პირად თქვენ ვინც მიყურებთ ახლა, ვნახოთ აბა, თქვენთვის იშლება ოშო ძენ ტარო და ვნახოთ რა პროგნოზი აქვს თქვენთვის. Როგორი კარმის მატარებელი ხართ თქვენ? Აბა ვნახოთ. Როგორი კარმის მატარებელი ხართ? Карма. Ам картис მიხედვით რომ გითხრათ რომ თქვენი карма ძალიან ისეთი ძვირფასი და სუფთა არ ვიქნები მართალი, იმიტომ რომ карма ანელებს თქვენს ცხოვრებას, თქვენს წარმატებას, როგორც პირად ცხოვრებაში, ასევე ფინანსური თვალსაზრისით და ამაზე უნდა იზრუნოთ. Ხშირად დაანთოთ სანთლები, ილოცოთ სამყაროს მიმართ, მედიტაციები ჩაატარეთ, ვისაც უფრო გეხერხებათ მედიტაცია ჩაატარეთ. ვისაც გეხერხებათ და უფრო გული მიგიწევთ ლოცვებისგან, ქრისტიანული ლოცვებისგან, ლოცვები წაიკითხეთ. Ხომ გესმით? Უბრალოდ თქვენ უნდა დაამყაროთ კავშირი სამყაროსთან. Სამყაროსთან თქვენ დაამყარებთ კავშირს და სამყაროდან გადმოვა თქვენზე ღვთიური მადლი, უნივერსალური ენერგია, რასაც ქრისტიანები ვეძახით მადლს, ღვთის მადლი. Აი ეს გიშლით თქვენ ხელს შემოკარგო, თქვენი უფრო იცით რა, უფრო მემკვიდრული კარმაა ეს, მემკვიდრული.
წინაპრების, წინაპრებიდან გადმოსული კარმა. Თორემ თქვენ ისეთი არაფერი ცოდვები არ აქვთ პირადად თქვენ. Აი ნახეთ. Პირადად თქვენი კარმა არის როგორც ბავშვივით ნათელი, აი ისეთი. Ბავშვის ბიოველივით ნათელი და სუფთა. Ხო, თქვენ ხართ მოაზროვნე ადამიანი, ფლობთ გარკვეულ ეზოთერულ ცოდნას და ესეც გეხმარებათ აი ამ ყველაფრის დაძლევაში. Იცით რა არის ხო, თქვენ უკვე მიღებული გაქვთ ეს ცოდნა და თქვენ ახლა დაიწყებთ ამაზე ზრუნვას და უნდა იზრუნოთ, რა თქმა უნდა. Და ეს ძალიან კარგი იქნება და პირიქით წაგადგებათ თქვენ ეს როი თქვენ საკუთარ ბიოველზე, აი ბიოველის გასუფთავებაზე ფიქრი და აი ეს ზრუნვა წაადგება თქვენს ცხოვრებას, როგორც პირადი თვალსაზრისით, პირად ცხოვრების თვალსაზრისით, ასევე კარმული, ისა, ასევე ფინანსური თვალსაზრისით და აგრეთვე თქვენს ჯანმრთელობასაც თავისთავად. თქვენს ჯანმრთელობასაც წაადგება აი ესეთი მიდგომა. Ხო, სულ ეს იყო ჩემო კარგებო. Მე მგონი სასარგებლო ინფორმაცია მოგვაწოდა არომ თქვენთვის. Მე მაგალითად კმაყოფილი ვარ, კარგად იმუშავათ არომ თქვენთვის დღეს. Გამოხატეთ მადლიერება, ვიდეოს ქვემოთ მოიწონეთ და ლაიქეთ, ასე ვთქვათ. Ეს იქნება ერთგვარ მადლიერების გამოხატულება თქვენი მხრიდან, თქვენ მიიღეთ სასარგებლო ინფორმაცია. Ვინც არის შეიარაღებული, ის არის გაფრთხილებულიც. Ასე დამგვარად, ჩვენი დღევანდელი ტაროს გაშლა დასასრულს მივახოვდა. Გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ასეთი როგორც რჩევები. Ასეთი საჯარო ტაროს საჯარო გაშლები. Აგრეთვე შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს, ვისაც გექნებათ სურვილი პერსონალურად ტაროს გაშლის და ამას პლუს შეიძლება გასწავლოთ, რა თქმა უნდა, თქვენი სურვილიც იქნება აფირმაციები თქვენთან, თქვენს არსებულ სიტუაციასთან მისადაგებული აფირმაციები მოგაწოდოთ. Da, აგრეთვე გასწავლით რიტუალებსაც, რა თქმა უნდა, თუ თქვენთვის მისაღები იქნება, მაგრამ ეს რიტუალები არ იქნება შავმაგიური, ასე ვთქვათ, ეს იქნება ბუნებრივი, თქვენივე ენერგიებით იმოქმედებთ, თქვენივე ენერგიებით იმუშავებთ თქვენი ცხოვრების დალაგებაზე. Ხომ გესმით, როგორც კარიერული, ასევე პირადი ცხოვრების, პირადი საკითხების მოგვარებაზე და მოწესრიგებაზე. Შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო და საათი და გავშალოთ ტაროს კარტი. Აი ესე დამგვარად, გემშვიდობებით, ღვთისმფარველობა ქონოდეთ, მომავალ შეხვედრამდე.